მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. როგორ მოიქცევა ამ ორ დღეში? რას იზავს? როგორ მოიქცევა? რა ხდება რატრიალებს მის ტვინში და გულში? ხო ვნახოთ. რატრიალებს მის ტვინში და გულში. თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. ეს მშვენიერი ულამაზესი დასკა. აი ეს. და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. როგორ მოიქცევა ამ ორ დღეში? ჩაფიქრებული პიროვნება. რას იზავს? როგორ მოიქცევა? რა ტრიალებს მის ტვინში და გულში? ნახოთ, რა ტრიალებს მის ტვინში და გულში. თქვენს თვალზე მოხდება არკანების ამოღება, ასე რომ ინფორმაციის გაყალბებას ადგილი არ ექნება. ესე იგი, ორი დღე, დასვენების დღეებია, ხო? შაბათი და კვირა. შაბათ კვირა დღეს. აბა ვნახოთ, როგორ მოიქცევა ამ დასვენების დღეებში, ამ ორ დღეში. რას იზავს? მისი ნაბიჯები. რა ტრიალებს მის ტვინში, მის გულში? ნახოთ აბა. ზოგადად. მოდით ახლა შევეგდოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. სავარაუდოდ თქვენი შეხვედრა ჩანს აქ. სავარაუდოდ, აბა ვნახოთ. შუა დღის გზაზე. აბა ვნახოთ, შემდეგ მისი განწყობა თქვენს მიმართ. მისი განწყობა თქვენს მიმართ. ჩემო კარგო, აქ ჩანს მესამე პიროვნება და ეს მესამე პიროვნება ახდენს საშიშროებას, რომ თქვენ შეიძლება დაშორდეთ ერთმანეთს. მოდით ნახოთ ახლა ჩაფიქრებულ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. ჩაფიქრებულ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. ამ ეტაპზე ეხლა ხედავს ამ პიროვნებას ნაწყენს. თქვენს მიმართ ცოტა არ იყოს გაბრაზებულს, ფიქრიანს. აქ ჩანს ემოციური გარღვევა, რაც იწვევს ამ ადამიანის რაღაც განწყობის შეცვლას თქვენს მიმართ. მისი გრძნობები იყო ფრიად კარგი, რომანტიული, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ესე ჩანს. შემდეგ, ვინ არის ეს ქალბატონი? ვინ არის ეს ქალბატონი, რომელიც აი ძალიან ისეთ უარყოფით როლს ასრულებს თქვენთან მიმართებაში? ქალბატონი, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია და იკვებება სხვების გაჭორვით, სხვების პირადი ცხოვრებაში ქექვით, ჭორაობით და ასე შემდეგ. ვინ არის? თქვენ გეცოდინებათ ალბათ. და ეს პიროვნება სხვათაშორის მენტალურ დონეზე რაღაც ისეთ ტელეპათიურად აგზავნის ძალიან ისეთ სულ უარყოფით ენერგიებს თქვენკენ. შეიძლება ეს მოქმედებდეს თქვენი ურთიერთობის, თქვენს ურთიერთობაზე და თუ ვთქვათ რამე ხდება ცუდი, ერთ-ერთი აი ესეც არის მიზეზი, ეს ქალბატონი. მოდით ახლა ვნახოთ. ორი დღე, შაბათი, კვირა. რას იზავს ჩაფიქრებული პიროვნება? რას იზავს ჩაფიქრებული პიროვნება? ნახეთ რა ხდება. თქვენ ჩანხართ აქ ძალიან გვაყოფილი, პატარა ბავშვებით გიხარიათ რაღაც ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. შეიძლება ითქოს, რომ აი მისი მესიჯი თუ მისი ზარი თუ მისი დანახვა რაღაც გაგახარებთ, იცით, ძალიან გაგახარებთ. მაგრამ ამ პიროვნებაში რომ არ არის უცხოელობა, ეს ადამიანი ამოდის როგორც ცრუ. მე არ მინდა რომ თქვენ მოტყუდეთ, მე უბრალოდ ტარო გააწვდის ჩვენ ინფორმაციას ამ პიროვნების შესახებ და შეკითხოთ იყო ასეთი: რას იზავს? რას იზავს? მოდით აბა რასთან დაკავშირებით ჩანს აი ეს სიცრუეში ეს კაცი. რას იზავს? შაბათ კვირა დღეს. შაბათ კვირა დღეს ნახეთ, ჩანს ამ პიროვნების როგორ გითხრათ, მერყევი ხასიათი. არ არის გამორიცული, რომ ნასვა მიმოვიდეს. ნასვა მდგომარეობაში ის არის ძალიან გრძნობიარე, რომანტიული, მაგრამ ფრიზელი უკვე სხვანაირად ასროვნებს. არ არის გამორიცული, რომ ესე იგი ზოგადად ეს კაცი არის როგორც გითხარით, მეოცნებე, რომანტიული, გრძნობიარე, უყვარს ბახუსი, უყვარს რაღაც ისეთი გამაბრუებელი საშუალებები, მოწევა, სასმელი, ნუ ხანდახან ნარკოტიკიც.
და აი ამ დროს უფრო ახსენდება ეს რომანტიკული რაღაც ესეთი გრძნობები და სიყვარულები და ასე შემდეგ. არ არის გამორიცხული რომ ხვალ და ზეკ ეს პიროვნება აი ასეთ მდგომარეობაში, აი ასეთი რაღაცა ნარკოტიკული ზეგავლენის ქვეშ მოგევლინოთ თქვენ. არ არის გამორიცხული. ამ პიროვნების არ უნდა დაიჯეროთ, აი ამ ორ დღეში რაღაცას გეტყვით, რაღაცას დაგბირდებათ და არ დაიჯეროთ. ამ ორ დღეში როგორ მოიქცევა? ამ ორ დღეში როგორ მოიქცევა? როგორ მოიქცევა? ნახეთ ახლა ამის პარალელურად ჩანს შვიდიანის მონეტები. შვიდიანის მონეტები ეს არის რაღაცა მოლოდინის რეჟიმი თქვენი, რომ ამ პიროვნებამ გადმოდგას ნაბიჯელოდებით მისგან, ნაბიჯელოდებით მისგან რაღაცა სასიკეთო რაღაცა ძვრებს, რომ გადმოდგას ნაბიჯი გვერდით დაგიდგეთ და გითხრათ რაღაცა სერიოზულად, ხო? რომ ან ერთად ვიყოთ, ან დავოჯახდეთ, ან რაღაც ამ დაგვარი. მაგრამ ნახეთ მის მიღმა ჩანს ორი ადამიანი. ვინ არის ეს ორი ადამიანი? ორი ადამიანი, რომლებიც აი ძალიან ცუდად უყურებენ თქვენს ურთიერთობას. მოკლედ არ მოსწონთ ეს ურთიერთობა, ძალიან ფრიად არ მოსწონთ და ყველანაირად ეცდებიან რომ დაარღვიონ თქვენი ურთიერთობა, გააფუჭონ ეს თქვენი ურთიერთობა და თქვენი განწყობა, ან მისი განწყობა, ანუ მანიპულაციას ახდენენ ან მასზე, ან თქვენზე, რომ გააფუჭონ ეს ურთიერთობა. მოდით ახლა დავიხმაროთ ეს დიდი ლენორმანიც ორაკული. დავიხმაროთ, როგორ მოიქცევა? როგორ მოიქცევა ჩაფიქრებული პიროვნება? როგორ მოიქცევა ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ. შაბათკვირას, დღეს და ხვალ. როგორ მოიქცევა? ნახეთ, აქ ჩანს ძალიან სითბო ჩანს ამ პიროვნების მხრიდან, სითბო ჩანს. ნახეთ ახლა როგორი რაღაცა პიროვნულად, ეს პიროვნება ცუდი არ არის, პირიქით კარგია თქვენთვის, თქვენში, თქვენს გვერდით მდგომი, მაგრამ ვიღაცები ახდენენ ამასე ზემოქმედებას ინფორმაციულად, ენით, მეტყველებით, რაღაცნაირად ჩარევებით, გესმით? აბა ვნახოთ ამ პიროვნების რატრიალებს მის ტვინში. ვნახოთ მის ტვინში რატრიალებს მის ტვინში. რატრიალებს მის ტვინში. არ არის გამორიცხული, აი ძალიან ბევრჯერ ვთქვი ეს არ არის გამორიცხული, მაგრამ აი მართლა შეიძლება მაგიური ზეგავლენის ქვეშ იყოს ეს ადამიანი. ენერგიების გარღვევა. ენერგიების გარღვევა ჩანს ამ პიროვნებიდან, იცით? რაღაც ენერგიების გამოფიტვა ჩანს. შეიძლება ფიზიკურ დაღლილობას გრძნობდეს სულ ქრონიკულად, ან შეიძლება ამ ბოლო დროს რაღაცა ნარკოტიკების მიმართ უფრო მეტი მიჯაჭულობა აქვს, ან მოხმარების, ნარკოტიკული საშუალებების მოხმარების სურვილი გაეზარდა ამ ბოლო დროს. აი რაღაც ენერგიების დაკარგვა ჩანს, ენერგიების. მის ცხოვრებაში რაღაცა ხდება, რაღაცა კონფლიქტური. ეს ურთიერთობაც არ არის მთლად ძალიან ისეთი სიყვარულში და პოზიტივში. აქაც არის რაღაცა წყალქვეშა დინებები, მაგრამ ამ პიროვნების ცხოვრებაში აშკარად არის რაღაცა პრობლემა. შვიდიანის კვერთხები, ნახეთ, თავის გადარჩენისთვის ბრძოლა. ხო ხდებით? თავის გადარჩენისთვის ბრძოლა. ზოგადად თქვენს მიმართ, აი მის ტვინში რა ხდება? მის ტვინში ხდება ეს. თქვენს მიმართ არის პოზიტიურად განწყობილი, მეგობრულად არის განწყობილი ეს ადამიანი. აქ ჩანს ათიანის თასები. ათიანის თასები მოიაზრება როგორც ოჯახის შექმნასთან. ეს ადამიანი მონდომებულა თქვენთან ყოფნის, რომ არა ეს ვიღაც ვიღაცები, რომლებიც ძალიან უხეში ჩარევით, ტელეპათიურად თუ ისე უშუალოდ, აი ყველანაირად ცდილობენ რომ გააფუჭონ ეს ურთიერთობა. ესე იგი რა ხდება მის ტვინში? გულში რა ხდება? ვნახოთ, მის გულში რა ხდება ეს ადამიანი. აი ნახეთ, ეს არის პაჟის კვერთხები. პაჟის კვერთხები, მისი ფიზიკური მდგომარეობა. მისი ფიზიკური მდგომარეობა არ მომწონს, მისი ფიზიკური მდგომარეობა. აბა რა ხდება? მისი სურვილები მაინტერესებს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მისი სურვილები კიდევ და კიდევ ამოდის, ნახეთ, ქალბატონი მაგიური ზეგავლენით.
მაგიური ზეგავლენით, აი ამ მამაკაც თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას რაღაცას ასმევს. მეგონი ხედავთ, გველი საერთოდ მოიაზრება როგორც სამედიცინო სფეროში, აი თასიც ხო გვინახავს ხო რაღაც გველის შხამი. არ არის გამორიცხული, რომ გამოიყენებოდეს ამ პიროვნების მიმართ რაღაც ისეთი მაგიური ნივთიერება. მაგიური ზეგავლენის ქვეშ იმყოფება ეს ადამიანი. ნახეთ. და დრო და დრო, ყოველთვის არა, პერიოდულად მას აქვს რაღაც ესეთი თქვენს მიმართ რაღაც იცვლება. არ არის, არ აქვს ესეთი პერიოდები, რომ ხან თბილია, ხან თბილად არის, ძალიან მოსიყვარულეა და ხან კიდე ცოტა ესეთი გაუცხოვება არახასიათებს. Моцит нахот, როგორ მოიაზრება მისთვის ეს ურთიერთობა. როგორ მოიაზრება მისთვის ეს ურთიერთობა. ეს არის რვიანის თასები. ეხლა ამ ეტაპზე ეს ადამიანი ცოტა იყოს განზეთკას ამ ურთიერთობიდან. ეხლა ამ ეტაპზე ესე ჩანს მისთვის თითქოს მოიაზრება ეს ურთიერთობა როგორც წარსულში. მაგრამ ნახეთ, აქაც ამოდის, ნახეთ, მეფის კვერთხი, ეს ამეფის ხმლები, ხმლის მეფე ამოდის. აქაც ამოვიდა ეს ადამიანი რაღაცა გაუცხოვებული, გაციებული, გაბრაზებული, ასე რამ გააბრაზა დალოცვილი, როცა შეყვარებულია, შეიძლება საყვარელი ადამიანისგან ესე გაბრაზდა ეს. მოდით ნახოთ სამყაროს რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა სამყაროს რამდენად მოსწონს. ეს არის კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე. ეს მამაკაცი თქვენს ცხოვრებაში მოიაზრება როგორც ნუ საყვარელი, ძალიან ცვალებადი ხასიათით. ცვალებადი ხასიათის მამაკაცი, რომლისგანაც რაღაცა ინფორმაციას გაიგებთ, ცოტა არასასურველ ინფორმაციას კიდევ გეუბნებით რა, რომ ეს პიროვნება რაღაც ძალიან ცვალებადი პიროვნება, როგორც აი ესეთი ამოდის და ჩამოუყალიბებელი. აი ნახეთ, კარმული არკანიც ამოვიდა, რომელიც გაფრთხილებთ. გაფრთხილებთ თქვენ ამ ურთიერთობაში, რომ ამ პიროვნებასთან თამაში, შეხუმრება და მის ნერვებზე თამაში და საერთოდ ზოგადად მასთან ურთიერთობაში აი ესეთი გასერიოზულება, არ კიდევ მასთან ამ ურთიერთობის გასერიოზულება, თუ ამ ადამიანს უნდა გასვლა, გავიდეს. აი აქ ჩანს ცელი. თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი. ხედავთ? ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი, ეს არის პაჟის მონეტები. ეს არ არის ჩამოყალიბებული პიროვნება ამ გრძნობებში ვამბობ მე, თორე ისე ზოგადად, საერთოდ თბილად ჩანს აი ეს პიროვნება, ნახეთ, თბილად. თბილად, მაგრამ არის დამოკიდებული რაღაცაზე. იმიტომ რომ არაერთხელ ამოვიდა მისი არამყარი რაღაც ესეთი გაურებული არამტკიცე ხასიათი, არამტკიცე ბუნება. ვინ მოქმედებს ამ პიროვნებაზე, ნახდნენ ზეგავლენას. რვიანის მონეტები, ნახეთ, რაღაც თითქოს იმედი აქვს თავის ცხოვრებაში, რაღაც უფრო მეტი ნათელის, უფრო მეტი სინათლის, რაღაც თითქოს მომავლიდან ხედავს რაღაცა იმედს და ნახოთ რამდენად რეალურია ეს მისთვის. რაღაც ცრუ იმედებშია, იცით? ცრუ იმედებში, რაღაც ილუზიებში იმყოფება ეს ადამიანი. ვიღაცა აიმედებს, ან შეიძლება რაღაცა სიტუაციაში იყოს ეხლა, რომ იმედი ქონდეს, რომ აშენდება და გამდიდრდება და რაღაცა. მაგრამ რაღაცა ბავშვივით უხარია რაღაც ეს ახალი სიტუაცია. შეიძლება რაღაც მოიგო კიდევაც რაღაცა თანხა, ან ვიღაცა რაღაცას დაპირდა და ეს უხარია. და ვიცით რა არის, აი ამ დაპირებებთან ერთად თითქოს აი თქვენთანაც, თქვენგანაც დააპირა გასვლა თქვენი ურთიერთობიდან. თითქოს თქვენ უშლიდით ხელს. აბა ნახოთ, რამდენად მცდარია ეს ნაბიჯი, მისი ნაბიჯი, ეს მცდარი. ექვსიანი თასები. დღის გზა სამყაროს თანადგომა. სამყაროს თანადგომა ჩანს თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომ არა კიდევ გეუბნებით ამ პიროვნების არამყიფე ხასიათი.
არამტკიცე ხასიათი და მისი მტკიფე ფსიქიკა. ეს არის არამტკიცე ხასიათის ადამიანი, ძალიან ადვილად დამპოლია სხვის ნებაზე და სხვის ენაზე. მას ფაქტიურად სავარაუდოდ აქვს დაზიანებული კი არა და შესუსტებული მეხუთე ენერგეტიკული არხი, გულის არხი და ესე იგი აი ასეთი ნიშნები არის დამახასიათებელი ასეთი ადამიანებისთვის, რომელთაც აქვს მეხუთე ენერგეტიკული არხის სისუსტე. ვნახოთ აბა და თქვენი გრძნობები მაინტერესებს ახლა, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი ნერვიულობა ჩანს ამ ურთიერთობის მიმართ და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან და ღელვა გიჩანთ ამისგან, რომ თქვენ რჩებით მარტო. აი ნახეთ, თქვენს მარტოობას შივით. მარტოობას. და კიდევ და კიდევ ურევია ვიღაცა ქალბატონი ამ ურთიერთობაში ჩანს, ვიღაცა ქალბატონი ძალიან ისეთი უხეში ჩარევით. მოდით ახლა მე მაინტერესებს აი ასეთი ინფორმაციით რომ არ შემოვიფარგლოთ და ასეთი ვიღაცის, ნუ ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა და რომ ვიღაცის ინფორმაცია წაიკითხა. მოდით ახლა ვნახოთ რომ ასეთ რაღაც ვაყოფით ნოტაზე რომ არ დავანთავოთ თქვენს მომავალზე. ნუ ეს უკვე ცდება ამ ორი დღის პროგნოზ თქვენს მომავალზე. მინდა გული გაგიხაროთ, შემოკარგო. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. თქვენს მომავალს ნახეთ, რა მოიჩქარის თქვენკენ. ეს არის ახალი ამბავი, რაღაცა კარგი ამბავი, მატერიალური უზრუნველყოფა, რომელიც დაიწყება, იწყება. ნახეთ, მამაკაცი. მამაკაცი, რომელსგანაც მოდის სიყვარული, სითბო და მატერიალური უზრუნველყოფა. ვიღაცა არის, ვიღაცა შემოდის თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ. ვიღაცა უკეთესი, ვიდრე აი ახლა ყავთ ეს. გესმით? ეს არის ახალი პიროვნება, სხვა პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. თქვენ თავს იგრძნობთ უფრო დაცულად, ვიდრე ეს პიროვნება, ვიზედაც ვისაუბრეთ ამდენი ხანი. ასე რომ არ გაიტეხოთ გული, შემოკარგო. თქვენ წარსული და აწმყო არ გწყალობთ, როგორც ჩანს. Ну, არ გწყალობთ როგორ ახლა ეს განსაცდელი არის ალბათ და რაღაცა უნდა გაგეგოთ თქვენ ამ ურთიერთობიდან. ეს თქვენთვის არის სამყარო, ესე დაუშვა. სამყარო ესე დაუშვა. ცხრიანის მონეტები, ცხრიანის მონეტები და რვიანის და ცხრიანის მონეტები, ციფრი 8, შეხვედრა ცხრიანის მონეტებთან. ანუ თქვენი ნახეთ, თქვენი მარტოობა თავდება რვიანის. თქვენ თუ რამე განერვიულებთ და თუ რამე გაფიქრებთ, ეს არის თქვენი მარტოობა. რომ თქვენ არ გინდათ რომ იყოთ მარტო, გინდათ რომ გვერდით ყავდეთ მამაკაცი, ერთგული მამაკაცი, გინდათ რომ ყავდეთ გვერდით ისეთი მრჩეველი, რომელსაც რომ დაელაპარაკებით და მისგანაც მიიღებთ ძალიან ისეთ ჭკვიანურ რჩევებს და ასეთი არის ეს მამაკაცი, რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში. ნახეთ, დღის გზა, შვიდიანი ოჯახის გზა და ბედნიერი არგანი, სამყაროს თანადგომა. აი ნახეთ, სამყაროს თანადგომა თქვენთვის. აი ესეთი იყო ინფორმაცია, შემოკარგებო. ამ ორი დღით დიდად ვერ გაგახარეთ, იმიტომ რომ ეს ამ ორ დღეში ხო უკვე ჩანს ის ნიშნები, რომლებიც თქვენ უნდა მიხვდეთ, რომ ეს ურთიერთობა, რომელიც ეხლა გაქვთ პიროვნებასთან, ამის პერსპექტივა არ არის. პერსპექტივა არ არის და თქვენ თვითონვე იცით უკვე ეს, რომ მალე დასრულდება. მაგრამ ამის დასრულება, ამ ურთიერთობის დასრულებისთანავე იწყება ახალი ურთიერთობა. Ну, შეიძლება რაღაცა ინტერვალი იყოს, დროის ინტერვალი და აი ეს იქნება მართლა ბედი თქვენთვის. აბა ვნახოთ, ეს იქნება მართლა ბედი? აბა ვნახოთ თქვენთვის როგორ რა პასუხი იქნება. როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული? აი ეს მეორე პიროვნება, ვინც გამოჩნდება
უახლოვეს დღეებში, უახლოვეს პერიოდში, შეიძლება ახლა ხვალდაზე არა, იმიტომ რომ ჯერ არ არის დასრულებული ეს ველი ურთიერთობა. ნავა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ პიროვნებასთან გაგრძელების პერსპექტივას. ჯერ მე ამოვიღებ და გაჩვენებთ მე, იმიტომ რომ არ მოხდეს მერე დაპროგრამება. თქვენგან გადის ყველანაირი ჭორი, ყველანაირი, აი ეს ქალბატონიც კი გადის. ის ქალბატონიც გადის, რომელიც გემტერებათ თქვენ, რომელიც შურით არის თქვენს მიმართ, ესეც გადის, განებებთ თავს. და თქვენ ცხოვრებაში აი დაისადგურებთ ესეთი სიყვარული, სიმშვიდე და ნათელი. აი ამ წიგნში არის ინფორმაცია, რომელშიც არის სავარაუდოდ თქვენი ბედნიერი მომავალი. ეს არის თქვენი არგანი, თქვენი ორი არგანი, ინფორმაციის შემცველი, შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ. სადმე მობილურში სიღრმეში, რომ იცოდეთ მარტო თქვენ. რომ სადღაც არის უკვე პროგრამა თქვენი მომავალი, მომავალი ცხოვრების, ასე ვთქვათ, მომავალი წლების. პროგრამა, ბედნიერი პროგრამა, რომანტიკული სიყვარული და ბედნიერება. ეს არის 10-იანის მონეტები, ეს არის აგრეთვე ფინანსური სიძლიერე, რაღაც უძრავი ქონების შეძენა, უზრუნველყოფილი ცხოვრება, მშვიდი დამშვიდებული ცხოვრება. ეს არის თქვენი ორი არკანი. არკანით შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ვიდეოს ქვემოთ წერია აპლიკაციები და ჩემი ტელეფონის ნომერიც. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან ორაკული ან ოშოძენ ტარო, რომელიც გნებავთ. თქვენთვის გაიშლება ტარო აი თქვენსავე შეკითხვებზე, უშუალოდ თქვენსავე შეკითხვებზე და თქვენ გექნებათ პასუხები ამ შეკითხვებზე, უშუალოდ ის ინფორმაციები, რომელიც თქვენ გჭირდებათ, რომ გაიგოთ ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, ნაბიჯი გადადგათ თუ არა, ესა თუ ის ნაბიჯი რას მოგიტანთ და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.